Thank you very much. It's always a pleasure to be here, and I'm very glad that I can come for a weekend, and I hope that I will not bore you. დიდი მადლობა, ჩემთვის ნაბლა ძალიან სასიამოვნოა თქვენთან ერთად ყოფნა. იმედი მაქვს, რომ თქვენთვის საინტერესო იქნება ჩემი მოხსენება და არ მოიწყენთ. Basic principle in biomedical medicine is always the question, is it evidence-based? ძირითადი კითხვა, რომელიც ისმის ბიორეგულაციური მედიცინის გარშემო, არის ასეთი კითხვა, ეფუძნება თუ არა ის მტკიცებულებებს. You have to pose the question otherwise. I'm an orthopedic surgeon. Did they control me if I have finished my operations or if I have finished my studies? სხვანაირად რომ დავსვათ კითხვა, არის თუ არა გამოცდილი ის საკითხები მეცნიერულად, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. You don't know if I'm operating well, you don't know if I'm operating bad, you only see the complications or you only see the side effects. მაგალითად ოპერაციის შემდეგ ჩვენ ყოველთვის შეიძლება ვნახოთ გართულებები, შეიძლება ვნახოთ გვერდითი მოვლენები. So when you are doing a random clinical trial, you have to be very careful of what you are interpreting. როდესაც ნებისმიერ კლინიკურ კვლევას ვატარებთ, ძალიან ფრთხილად უნდა მოვახდინოთ მისი შედეგების ინტერპრეტაცია. So in fact, if I want to talk about bioregulation and bioregulatory treatments in orthopedics and sports medicine, I will make it a child's play. ასე რომ დროთუ მე სურს ვისაუბრო ბიორეგულაციური მედიცინის გამოყენების შესახებ სპორტულ მედიცინაში, ტრავმატოლოგიაში, უნდა მოგახსენოთ სწორედ აი ამ კვლევების შედეგების შესახებ. The basic principle is you don't split a person in regions or you don't split a person in systems. You have to work with the whole person. ბიორეგულაციური მედიცინის მთავარი პრინციპი არის ის, რომ არ ხდება ადამიანის დაყოფა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სხვადასხვა რეგიონებად, სხვადასხვა სისტემებად, არამედ ხდება ადამიანის მკურნალობა როგორც ერთი მთლიანი ორგანიზმის. So to keep it a child's play, you know what this is just a piece of paper. როგორც ხედავთ, მე ხელში მიჭირავს ახლა უბრალოდ ქაღალდის ბურცელი. When you call it in biochemistry, this is a primary structure from a molecule. You put your amino acids in one line. ბიოქიმიური კუთხით თუ შევხედავთ, ეს არის პირველადი სტრუქტურა, მოლეკულის, ასე ვთქვათ, ამინომჟავები და დალაგებულია გარკვეული თანმიმდევრობით. This could be a phospholipid in the cell membrane. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ფოსფოლიპიდი და მისი უჯრედის მემბრანა. But you have to need a polyunsaturated phospholipid to make it more fluently in your membrane, so you make a fold on it. მაგრამ ჩვენ დაგჭირდება სხვა შემადგენელი ნაწილებიც ფოსფოლიპიდები იმისთვის, რომ მან უფრო სტრუქტურა შეიძინოს. So it's just a paper, but when you are folding papers, you can play with it. You can make a small airplane, and you can play with it. ეს არის მარტივი გზის სახით დაკეცილი ფურცელი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვა სახით დავკეთოთ ფურცლები. შეიძლება თვითმფრინავი გავაკეთოთ მისგან და გავაფრინოთ, გავუშვათ. Or you can make little frogs, and they can jump around whatever you want. They can jump. ან შეიძლება ისეთი სახით დავკეთოთ, რომ პატარა ბაყაყი მივიღოთ, რომელსაც ხტუნვა შეუძლია. Basic principle is that if you are considering your bioregulatory treatment, you are treating it in a biomolecular way and you have to integrate everything together. ძირითადი პრინციპი არის, რომ ბიორეგულაციური მკურნალობისას ბიომოლეკულური თვალსაზრისით ვუდგებით და ყველა ნაწილის ერთმანეთში ინტეგრაციას ვახდენთ. So in such a way, when you are looking to bioregulatory treatment in cartilage, you have to look to the cartilage in a really elementary basic way. სწორედ ამ თვალსაზრისით, როდესაც მივუდგებით ხრტილის მკურნალობას ბიორეგულაციური მედიცინის თვალსაზრისით, უნდა განვიხილოთ მისი დეტალური სტრუქტურული შემადგენლობა. And you can call it whatever you want. You can call it with different names. You can call it arthrosis, arthritis. You have also rheumatoid arthritis. But your treatment is really based on the same principles. ხრტილის დაზიანებას სხვადასხვა სახელი შეიძლება ვუწოდოთ, შეიძლება ვუწოდოთ ართროზი, ართრიტი, ან სხვა ტიპის დაზიანებას, კიდევ რევმატოიდული ართრიტი, მაგრამ როგორ რამხილანაც არ უნდა მივუდგეთ, ძირითადი პრინციპი არის ერთი და იგივე.
And your principles will be those of bioregulation and those of immune modulation. That's very important. ეს პრინციპებია ბიორეგულაცია და იმუნომოდულაცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. If we are talking about immune modulation and bioregulation, you have always to treat certain things. We do know in statistics, arthrosis of the knee is the most important. როცა ვცხოვრობთ ბიორეგულაციაზე და იმუნომოდულაციაზე, ამ სახით ვკურნალობთ გარკვეულ დაავადებებს. კონკრეტულად, როდესაც ართროზზე ვსაუბრობთ, განსაკუთრებით ხშირი და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აქედან არის მუხლის ართროზი, მუხლის დაზიანება. It's very important to know when it started because it's giving you another approach in bioregulation if it started at an early age or a late age. მნიშვნელოვანია გავარკვიოთ, როდის დაიწყო ეს დაზიანება, იქიდან გამომდინარე დაიწყო ის ადრეულ ასაკში თუ დაიწყო მოგვიანებით ასაკში, სხვადასხვანაირი იქნება ბიორეგულაციური თერაპიის მიდგომა. Because you can be a certain specialist, you can be a rheumatologist, a pediatrist, you can be an orthopedic surgeon, but if you have to treat something, you have to look what's causing it. შეიძლება თქვენ იყოთ ორთოპედი, შეიძლება იყოთ პედიატრი, შეიძლება იყოთ რეუმატოლოგი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, სანამ უმკურნალებდეთ დაზიანებას, უნდა გავარკვიოთ, რამ გამოიწვია ეს დაზიანება. So the basic principle is that if you are dealing with something, that you know the pathology and that you do know what's coming up and that the treatment is related with the age also. პირველ რიგში უნდა გავარკვიოთ პათოგენოზური მექანიზმი, რამ გამოიწვია დაზიანება და აქედან გამომდინარე რა გზით უნდა ვუმკურნალოთ და როგორც უკვე ვახსენე, მნიშვნელოვანია ასაკის გათვალისწინებაც. So we do know that osteoarthritis is a burden and it's implementing to everybody. Everybody has osteoarthritis, if you want it or not. ჩვენ ვიცით, რომ ოსტეოართრიტი არის დაავადება, რომელიც გლობალურ ტვირთს იწვევს მთელი დედამიწის მოსახლეობისთვის და რაღაც ეტაპზე პრაქტიკულად ყველას უვითარდება ოსტეოართრიტი, გვინდა ჩვენ არ გვინდა. It's giving you a great cost, and if you can deal with it, certainly it's very important that you are dealing with osteoarthritis at a soon age and in prevention. აი რა თქმა უნდა, მისი მკურნალობა ასევე დიდ ფინანსურ ხარჯებთან არის დაკავშირებული და გლობალური თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება ადრე დავიწყოთ მისი მკურნალობა და კიდევ უფრო ადრე მისი პრევენცია. In such a way, bioregulation has to kick in first of all and not wait till you are with the later stages. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ბიორეგულაციური მიდგომა უნდა ჩაერთოს რაც შეიძლება ადრე, ჯერ კიდევ პრევენციის სტადიაზე და არა მხოლოდ მოგვიანებულ შორს წასულ სტადიაზე. And if you are dealing with those stages, you do know that it's also gender related. So also children and every person is not the same. So deal with the person. ასაკის გარდა ვიცით, რომ მნიშვნელობა აქვს სქესს და სხვა ინდივიდუალურ მახასიათებლებს, ამიტომ საჭიროა ინდივიდუალური მიდგომა და კონკრეტული პიროვნების მკურნალობა. We have different relations, and when you are considering the incidence or the epidemiology of osteoarthritis, take into account also obesity and other factors. თუ ვისაუბრებთ ეპიდემიოლოგიაზე, გავრცელებაზე, ოსტეოართრიტის მხედველობაში უნდა მივიღოთ ისიც, რომ დაკავშირებულია სიმსუქნესთან და კიდევ სხვა პათოლოგიებთან. Because that's giving you a greater incidence of osteoarthritis and it's giving you a much more higher impact. ეს დაავადებები გავლენას ახდენს ოსტეოართრიტის გავრცელებაზე და ამ დაავადებულებს შორის ოსტეოართრიტის ინციდენტობა უფრო მაღალია. Also, when you are considering the normal aging process, it's also in biological way a normal aging process, so you have sometimes difficulties to deal with it or you have to force it a little bit. ასევე ის უნდა გავითვალისწინოთ, რომ დაკავშირებულია ეს პათოლოგია ნორმალურ დაბერების პროცესთან და თან ახლავს მას. If you are considering chronic stress or chronic relations about it, it's also in a biological way. So if you are treating osteoarthritis in bioregulation, take also other stress accounts into your treatment. და მნიშვნელოვანია ისიც, რომ კავშირშია ქრონიკულ სტრესთან, ქრონიკულ სტრესის მდგომარეობასთან, ასე რომ თუ ბიორეგულაციური მიდგომით ვმკურნალობთ ოსტეოართრიტს, ამავე მიდგომით უნდა ვუმკურნალოთ იმ პროცესებსაც, რომლებიც თანაარსებობს ქრონიკული სტრესი და ქრონიკული სტრესით გამოწვეულ სხვა დაზიანებებს. So
So that can even be a poor nutrition, that can even be poor vitamins, that can be an inflammation, that can be post-traumatic relations. It's all to take into account. შეიძლება ასევე ასოცირებული იყოს არასწორი კვება, საკვები ნივთიერებების, ვიტამინების, მინერალების ნაკლებობა, ტრაუმული მოვლენები ანამნეზში, ეს ყველაფერი უნდა იყოს გათვალისწინებული. That's when we are talking about bioregulation, you have to really consider the whole person and not only the joint, because sometimes I'm treating people in a completely different way. ასე რომ ისევ და ისევ ხარს უსვამ, რომ ბიორეგულაციური მედგომით მკურნალობისას ვითვალისწინებთ და მკურნალობთ მთლიანად ორგანიზმს, მთლიანად ადამიანს და არა მისი ორგანიზმის რაღაც კონკრეტულ დეტალს. For example, if you have a psoriatic arthritis, then you are dealing other terms and the arthritis, you are also dealing with the psoriasis. მაგალითად, თუ ფსორიაზული ართრიტით დაავადებული პაციენტი ყავს, არა მხოლოდ ართრიტთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში, არამედ ფსორიასთანაც და მის სხვა გამოვლენებებთან. The same basic principle for Crohn or for colitis ulcerosa, you are dealing first of all also the intestinal problems. ასევე წყლოვანი კოლიტის დროს მაგალითად მისი ართრიტული გამოვლენებების გარდა საქმე გვაქვს გასტროინტესტინულ სიმპტომებთან. So it's very important to look at the person and know the cause or the origin of your pathology, because it's very easy to make a diagnostic, but if it's based on the wrong principles, you will not deal with the pathology itself. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია შევხედოთ ადამიანის მთლიანობაში და გამოვიძიოთ თუ რამ გამოიწვია ეს კონკრეტული დაზიანება. შეიძლება კონკრეტული დიაგნოზის დასმა ადვილი იყოს, მაგრამ მთლიანად ორგანიზმში მასთან რა პროცესები არის დაკავშირებული, ეს უფრო რთული განსასაზღვრია და მკურნალობა ამაზე უნდა იყოს დამყარებული. This slide gives you just in pictures what we are saying and implementing, and so it's very easy. If you are going along furthermore, it's always having consequences. Whatever you are doing, it has consequences. So double check everything. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ნებისმიერ ჩარევას თან ახლავს შესაბამისი გამოვლენებები, რაც შეიძლება იყოს დადებითი და უარყოფითი, ამიტომ ძალიან მნიშვნელობა აქვს გადამოწმებას, არაერთჯერად გადამოწმებას თუ რას ვაკეთებთ. In your etiology, the basic principle is always the feedback that you are getting, or you have a negative feedback or positive feedback. ძალიან მნიშვნელობა აქვს დავაკვირდეთ უკუკავშირს, თუ რა უკუკავშირს ვიღებთ ჩვენი ჩარევის შედეგად, არის ეს დადებითი თუ უარყოფითი უკუკავშირი. So if you have a negative feedback, your inflammation will cool down and you will heal. If you have a positive feedback, you have always an aggravation. ესე იგი ნეგატიური უკავშირის შემთხვევაში ორგანიზმის მხრიდან ანთება ჩაცხრება, ხოლო პოზიტიური უკავშირის შემთხვევაში ის გრძელდება და ადგილი აქვს პროცესის დამძიმებას. And if you have a positive feedback, you will fall in all the consequences, and then you will treat the consequences. That's not a good basic principle. You have to act first of all. და შემდეგ ასე ვთქვათ ერთგვარ ხაფანგში ვხვდებით, რომ ვიწყებთ უკვე აი ამ შედეგების და მეორადი გამოვლენებების მკურნალობას, რაც არ არის კარგი საბაზისო პრინციპი ბიორეგულაციური მედიცინის მიდგომით. ბიორეგულაციური მედიცინის მიდგომით უნდა ვკურნალოთ საწყის პროცესს და არა მხოლოდ მის მეორად გამოვლენებებს. Because if you are waiting for the formation of osteophytes or inflammation, effusion and such things, you will worsen your case, you will worsen your scenario, and it will be more difficult to regulate. მაგალითად, ჩვენ თუ უბრალოდ ვითვალისწინებთ და მკურნალობთ, ვფიქრობთ ოსტეოფიტებზე, რომელიც არის უკვე ჩამოყალიბებული პროცესის შედეგი, სინოვიური სითხის ცვლილებებზე და მის შეცვლას ვცდილობთ, ასე კარგ შედეგს ვერ მივიღებთ. So everything is connected and everything is related. So when you are treating something, you have to be very good looking to all the pathology and the person itself. ყველაფერი ორგანიზმში არის ერთმანეთთან დაკავშირებული და ერთმანეთის მიერ გამოწვეული. ასე რომ კონკრეტული პათოლოგიის მკურნალობისას პირველ რიგში ვიკვლევთ მთლიანად პიროვნებას. You need to take into account the age, the mobility, the nutrition, diabetes or cofactors. You need to implement everything together, because if you're not doing it, you will be wrong.
უნდა გავითვალისწინოთ ამ ადამიანის ასაკი, მისი კვებითი სტატუსი, სხვა ჯანმრთელობის მდგომარეობის მხრივ სხვა თანხლები დაავადებები, მაგალითად დიაბეტი და ასე შემდეგ. მთლიანობაში უნდა შევისწავლოთ. თუ ამას არ გავაკეთებთ, არასწორი გზით წავა ჩვენი ბიორეგულაციური მკურნალობა. And in this flow chart, you see that everything what you are doing, every step you will take, you will have a certain input in the pathology. ამ სქემაზე ჩანს, რომ ნებისმიერ ჩვენს მიერ გაგდგმულ ნაბიჯს, ნებისმიერ ჩვენს მიერ განხორციელებულ ჩარებას გარკვეული წვლილი შეაქვს ამ პათოლოგიის ცვლილებაში. So, if you are looking to bioregulation, you have to be aware that the sooner you will regulate, the better you will get your results. The worse and the side effects are, the more difficult it gets. ბიორეგულაციური მიდგომით, რაც უფრო ადრე დავიწყებთ მკურნალობას, მით უფრო უკეთესი შედეგი შეიძლება მივიღოთ. რაც უფრო მეტი გართულები და გვერდითი მოვლენებები არის ჩამოყალიბებული, მით უფრო ძნელი გახდება მკურნალობა. And it's very difficult to deal with it. It's very difficult to know the degree, because if you have to look at the cartilage itself, I will show how better to deal with it. დასაწყისში შეიძლება იყოს რთული ამისი განსაზღვრა, თუ რა სტადიაზე ვართ დაზიანების, მაგალითად ხრტილის დაზიანება რა ეტაპზეა, აი მომდევნო სლაიდებზე სწორედ ამას გაჩვენებთ, თუ როგორ ხდება ხრტილის შეფასება მისი დაზიანების ხარისხის. Don't wait for your radiographs to show the pathology. Act with the complaints of the patient, act with the clinical symptoms. You will be much better. ნუ დაელოდებით რენტგენის პასუხს და გამოსახულებას ამ დაზიანების ხარისხის დასადგენად. ყურადღება მიაქციეთ პაციენტის ჩივილებს, პაციენტის სიმპტომებს და კლინიკურ სურათს და ძალიან კარგ ინფორმაციას მიიღებთ აქედან. You can do a radiograph to know the stage in which your cartilage is in, and you can make 4 degrees into it. რენტგენის სურათით თქვენ შეგიძლიათ ნამდვილად განსაზღვროთ, თუ დაზიანების რა ხარისხზე, რა ეტაპზე იმყოფება ხრტილი კონკრეტულ მომენტში. But it's better to do an MRI scan, magnetic resonance, and so it gives you a better vision of what's happening into the joint. მაგრამ კიდევ უფრო უკეთესი სურათის მიღება და უფრო ზუსტის შეგვიძლია მაგნიტურ რეზონანსული გამოკვლევით, რომელიც უფრო ზუსტ გამოსახულებას გვაძლევს სახსრის. Normally, when I'm explaining to my patients, the first degree is when you are tapping on your knuckle. მე ჩვეულებრივ პაციენტებს ასე ვუხსნი ხოლმე. პირველი ხარისხის დაზიანება არის, როდესაც ვაკაკუნებთ, ასე ვთქვათ, ფალანგთა შორის სახსარზე. So normally, when you're tapping on your knuckle, that has to be hard. The first degree is when you're pushing besides, it's softening, a softening of the cartilage. That's the first degree. და როდესაც ჯანმრთელ ადამიანში ვაკაკუნებთ, ეს მაგარი უნდა იყოს, მაგარი ქსოვილი უნდა მოხვდეს ხელში და როდესაც ამ დაკაკუნებით და სახსრის მოხრით ის შევიგრძნობთ სირბილეს, ეს უკვე ნიშნავს დაავადების დაწყებას, დაზიანების დაწყებას. ეს არის დაზიანების პირველი ხარისხი. The second degree is when you have a small fibrillation onto it. მეორე ხარისხი დაზიანების არის, როდესაც აღინიშნება მცირედ გამოხატული ერთგვარი ფიბრილაცია, გრთომა ამ ქსოვილის. And your third degree when you have fissures into it, and the fourth are craters. მესამე ხარისხი დაზიანების არის, როდესაც უკვე ნაპრალები აღინიშნება ხრტილოვან ქსოვილში და მეოთხე ხარისხი არის უკვე ეგრეთ წოდებული გამოხატული კრატერები, ანუ ღრმულები, კარგად გამოხატული. In such a way, you do know how to implement it, and then you can deal with in bioregulatory way. If you are sooner in the degree, the better it is. აი ესეთი სახით შეგვიძლია განსაზღვროთ დაზიანების ხარისხი, 4 ხარისხი გამოიყოფა ხრტილის დაზიანების და როგორც გითხარით, რაც უფრო ადრეულ სტადიაზე ვიმყოფებით დაზიანების, მით უფრო კარგი შედეგის მიღწევა შეგვიძლია ბიორეგულაციური თერაპიით. Because your degree is also very important to know where it is, because you cannot have it in a bearing place or non-bearing place. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, თუ რომელ სახსარშია ორგანიზმის რომელ ნაწილშია ეს დაზიანება, ეს შეიძლება იყოს სახსარი, რომელსაც უწევს სხეულის ტვირთის ტარება, ან ისეთი, რომელსაც არ უწევს. So it's important to do a very good classification and to know where it's happening. ასე რომ დიდი მნიშვნელობა აქვს ამ სწორ კლასიფიკაციას, რათა განსაზღვროთ კონკრეტულად რა დაზიანებასთან გვაქვს საქმე.
Normally you see that you have a very smooth cartilage and very easy to deal with and also strong. That's the picture that you see. ეს არის ჯამრთელი ხტილი სახსრებში და გამოკვლევით ვიზუალიზებული, ის არის ძალიან ერთგვაროვანი ზედაპირი აქვს და დაზიანებების გარეშე კარგად გამოიყურება. So that's a normal situation, but when you're looking to the next picture, you do see that all the cartilage is gone on the femoral side. მაგრამ თუ შევხედავთ უკვე დაზიანებულ ხტილს, ვხედავთ რომ აქ ხტილი არის თითქმის მთლიანად გაცვეთილი, პრაქტიკულად აღარ არსებობს ბარძაყის ძვლის მხარეს. And when you're looking at it, you already see that you're on the bearing side. So you waited too long to deal with it. So be upfront, go first, do first something. და ამ სტადიაზე თუ ვიმყოფებით, უკვე შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დაგვიანებულია მკურნალობის დაწყება. ასე რომ ვიმეორებ, უნდა დავასწროთ ამ დაზიანებას და ჩარება უნდა დავიწყოთ მანამდე, სანამ ამ ეტაპამდე მივალთ. So if I want to act first, I have to listen to the patient. I have first to see what's happening because radiographs will be too late. ასე რომ პირველ რიგში მე უნდა მოვუსმინო პაციენტს და უნდა მოვისმინო მისი ჩივილები. რენტგენოგრამის ლოდინი და იქ გამოხატული ცვლილებების გათვალისწინება უკვე შეიძლება ძალიან დაგვიანებული იყოს. And that's the most difficult part in bioregulation. In bioregulation, you have to work with your symptoms really upfront before the pathology is really kicking in. სწორედ ამაშია ბიორეგულაციის სირთულე, რომ ჩვენ გვიწევს მუშაობა პაციენტთან, მის ჩივილებთან და სიმპტომებთან უფრო ადრე, მანამდე, ვიდრე მოხდება, ასე ვთქვათ, ობიექტური გამოხატვა და ვიზუალიზება ამ სიმპტომებისა. Because then you have to listen very carefully to your patient. You have to need to take the time for it and to ask him several questions where he's not thinking on. ამისთვის ძალიან ყურადღებით უნდა მოვუსმინოთ პაციენტს, დიდხანს უნდა გაგრძელდეს ჩვენი საუბარი და დეტალურად უნდა შევეკითხოთ ყველა მისი ჩივილის შესახებ. So you have to ask some questions like, do you have morning stiffness or when is it kicking in? Is it a starting pain? That's very important. უნდა დავუსვათ ძალიან ბევრი კითხვა, მაგალითად გამოხატული აქვს თუ არა დილის შებოჭილობა. ასევე თუ უჭირს მჯდომარე მდგომარეობიდან წამოდგომა და ამ მომენტში თუ აქვს ტკივილი გამოხატული და ესეთი მსგავსი კითხვები. Because if you're waiting too long, every pathology is giving a secondary adjustment to the body. It's always giving secondary complaints. თუ ჩვენ ამას თავის დროზე არ გავაკეთებთ და დიდხანს დავიცდით, უკვე მოხდება მეორადი ცვლილებები ორგანიზმში, ორგანიზმი იწყებს ამ საწყისი პათოლოგიისადმი, ეთქვა ადაპტაციას, კომპენსაციას და უკვე იწყება მეორეული ცვლილებები ორგანიზმში და კიდევ უფრო რთული სამკურნალო ხდება. So when you are doing really a treatment in bioregulation, it's always based on a very good and keen history anamnesis. ასე რომ ვიმეორებ ბიორეგულაციურ თერაპიაში მკურნალობის დაწყება ყოველთვის დაკავშირებულია ანამნეზის ძალიან დეტალურ დაყურადღებიან გამოკითხვასთან. Because you will have to ask for the symptoms because the symptoms in the beginning will not be so clear. სიმპტომები ამ დასაწყის სტადიაზე იმდენად კარგად მკაფიოდ არ იქნება გამოხატული და პაციენტისთვის იმდენად თვალშისაცემი შეიძლება არ იყოს, ამიტომ ძალიან დეტალურად უნდა ჩავეძიოთ და გამოვკითხოთ ამ სიმპტომების ხასიათის შესახებ. And then afterwards you can do your physical examination and your evaluation and that will give you your diagnosis. ხოლო ამის შემდეგ ვატარებთ პაციენტის ფიზიკურ გასინჯვას და შესაბამის შეფასებას, რასაც მივყავართ დიაგნოზამდე. The basic complaints where a patient is coming with always is the same. He has pain or a certain joint stiffness and sometimes they are complaining of swelling. ჩვეულებრივ სახსრების დაზიანების მქონე პაციენტი დაახლოებით ერთნაირი ჩივილით მოდის ყველა, ეს არის ტკივილი, ზოგ შემთხვევაში გამოხატულია სახსრებში მოძრაობის შეზღუდვა და ხანდახან შეიძლება გამოხატული იყოს ასევე შეშუპება სახსრის მიდამოში და მტკივნეულობა ხელით დაჭერით. So you have really to look at everything, to the load, is there an inflammation, to the mobility, and to all the different aspects of the disease. დაავადების ყველა ეს ასპექტი უნდა შევისწავლოთ, ანთება, მოძრაობის დარღვევები და ასე შემდეგ.
So when we are looking to cartilage, when I'm explaining cartilage to persons, it's very easy. You see the picture here, that's a histological slide. ეს არის ხტილის ჰისტოლოგიური გამოსახულება. But if you want to show it to your patient, I'm explaining it is just the thickness of your hand. მაგრამ როდესაც პაციენტისთვის ვცდილობ ამის ახსნას, მას ვაჩვენებ ხელის მტევანს და ვუხსნი რომ სისქე არის ხელის მტევნის სისქის მსგავსი. So in medicine we do know that for osteoarthrosis we have viscosupplementation and we can do infiltrations with a viscosupplementation. ჩვენ ვიცით მედიცინაში რომ სხდილის დაზიანების შემთხვევაში შეგვიძლია მოვახდინოთ შეყვანა სახსარში ვისკოზური ანუ სიბლანტის გასაუმჯობესებელი დანამატების და ინფილტრაცია მოვახდინოთ აი ამ ნივთიერებებით სახსრის ქსოვილის. But when you're doing a viscosupplementation, you're only doing or dealing with hyaluronic acid layer, and that's the superficial layer. That's just the thickness of your thumb. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ თუ წარმოვიდგენთ ხტილის სისქეს, როგორც აი ხელის მტევნის სისქე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ვისკოზური დანამატების შეყვანით ვეხებით მხოლოდ ძალიან ზედა, ყველაზე ზედაპირულ ფენას და ის ხტილის სიღრმეში ვერანაირ გავლენას ვერ ახდენს. The other fingers are really the cartilage itself, the basic structure of your cartilage itself, and that's why I prefer to do bioregulation, because I will deal with those much more. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ვეხებით მხოლოდ ცერათით, მაშინ როდესაც ხტილის სტრუქტურაში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს დანარჩენ 4 თითს, რომლებიც წარმოადგენს ხტილის ძირითად აღნაგობაზე არის პასუხისმგებელი, და სწორედ ამიტომაც მირჩევნია ბიორეგულაციური მიდგომა, რადგან ამ დროს სწორედ ამ დანარჩენ 4 თითზე, ანუ ხტილის ძირითად ნაწილზე ვახდენ ზეგავლენას. So when you're dealing with those first, it's very important because that makes the stiffness of your wall. It's making your wall very good. You need collagen, proteoglycans, and other cells. ზედაპირი ხტილის ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან იგი პასუხისმგებელია, ასე ვთქვათ, კედლის სიმყარეზე, რისთვისაც იგი უნდა შეიცავდეს კოლაგენს, პროტეოგლიკანებს, გლიკოპროტეინებს და სხვა ნივთიერებებს. It gives you a 3D structure of cartilage itself. ის განაპირობებს სახსრის ხტილის სტრუქტურის სიმყარეს. The basic principle is when you are dealing with cartilage, your nutrition is not from the cartilage itself because it has no vascularization. ჩვენ გვახსოვს, რომ როდესაც ხტილზე გვაქვს საუბარი, მისი კვებით უზრუნველყოფა არ ხდება სიზრღობის მეშვეობით, ხტილი არ არის ვასკულარიზებული. So therefore, every nutrition that you need from the cartilage is coming from the synovial fluid. So it's the most important part in dealing for osteoarthritis. და ვიცით, რომ ნებისმიერი ნუტრიენტი, რომელიც უნდა მოხვდეს ხტილში, ხდება სინოვიური სითხის მეშვეობით. ამიტომ სინოვიური სითხის ზეგავლენის მოხდენა არის ხტილის მკურნალობის უმნიშვნელოვანესი გზა. That's why if you're seeing a swelling of the joint, you have to deal with it immediately and you have to act immediately because that's the inflammatory reaction of the joint. თუ ჩვენ ხედავთ, რომ სახსარი არის შეშუპებული, დაუყოვნებლივ უნდა ჩავერიოთ, დაუყოვნებლივ უნდა ვიმოქმედოთ, ვინაიდან ეს იმაზე მიუთითებს, რომ ანთებითი რეაქცია მიმდინარეობს სახსარში. I think that you do know that the body temperature of everybody should be around 37 degrees. ნუ ვიცით, რომ ცხოველის ტემპერატურა უნდა იყოს დაახლოებით 37 გრადუსი ცელსიუსით. But you do know that it's the core temperature that's inside. Normally your joint is less cooler. მაგრამ ეს ლაპარაკია ორგანიზმის შიგნით ტემპერატურაზე. სახსარი თვითონ ჩვეულებრივ ნაკლები ტემპერატურის უნდა იყოს. So when you are looking to the temperature of the joint temperature is nearly 30 degrees. Less. 30. სახსრის ტემპერატურა უშუალოდ უნდა იყოს დაახლოებით 30 გრადუსი, შეიძლება ნაკლებიც. So if you have also a warmer joint, you do know that you already have an inflammation. So it's already a small effect or symptom that you can see and that you can have for your diagnosis. თუ სახსარი არის გახურებული, ეს უკვე მეუთითებს იმაზე, რომ სახსარში არის ანთება და ესე იგი არის უკვე გამოხატული რაღაცა დაავადების მიერ გამოწვეული ცვლილება, ეფექტი, რაც გვეხმარება დიაგნოზის დასმაში.
So when you want to give nutrition to cartilage, you need to give it by the joint fluid, and it's nourished by this. ანუ როგორც თქვით, ხტილის გამოკვებისათვის საჭიროა ამ საკვები ნივთიერებების მიწოდება სინოვიური სითხის საშუალებით. And like the river outside, there need to be a flow. და ეს სითხე უნდა იყოს უნდა გააჩნდეს მას დინება, უნდა როგორც მდინარე მიედინება, ისეთი დინება უნდა გააჩნდეს, რათა მოხდეს მიწოდება ამ ნუტრიენტებისა. So if you don't have a flow in your joint fluid, if you are keeping it immobilized, you will not have any nutrition. So when you're doing bioregulation, you have to take even into account ergonomics. ასე რომ სახსარში ამ სინოვიური სითხის დინებას უნდა ჰქონდეს ადგილი, რაც მხოლოდ მოძრაობის დროს ხდება. თუ სახსარი არის იმობილიზებული, მაშინ დინებას ადგილი არ ექნება. ამიტომ ბიორეგულაციური მიდგომით სახსრის მკურნალობისას ხედულობაში უნდა მივიღოთ სახსრის ერგონომიკაც. Because if you don't have any mobility, if you don't have any joint fluid going around, you will have, again, other side effects will kick in. იმიტომ რომ როგორც თქვით, თუ არ მოძრაობს სახსარი და ამ მოძრაობით გამოწვეული ეფექტები თუ არ არის გამოხატული, მაშინ გამოვლინდება უმოძრაობით გამოხატული სხვა არასასიამოვნო გვერდითი ეფექტები და მეორადი ცვლილებები. We are nearly Christmas, so I'm always comparing this to the time of Christmas. შობა ახალი წელი გვიახლოვდება და ჩვეულებრივ აი ამ სტრუქტურას მე ვადარებ ხოლმე შობას. And when I'm talking about Christmas tree, those are my glucosamine sulfates and chondroitin sulfates. ვადარებ ნაძვის ხეს, ესეთი ნაძვის ხის ტოტების მაგვარი სტრუქტურა აქვს ამ მატრიქსს. And you have to link them with your lights, with the small lights, and that are the sulfuric bonds. რომელსაც ნაძვის ხეზე მოთავსებულია ეს ნათურები და ეს ნათურები ერთმანეთთან უნდა იყოს დაკავშირებული, რათა მათი ანთება მოხდეს. So, and your trees are not floating around, so they are really firm and connected one to each other. Let's say that you need also your collagen bands to make the stability onto it. და უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ნაძვის ხის ტოტები არ კი არის იშლებოდეს აქეთ-იქით, არამედ მყარად იყოს ერთმანეთთან დაკავშირებული და სწორედ ამიტომ ვადარებ, ასე უნდა იყოს კოლაგენის საშუალებით დაკავშირებული ეს სტრუქტურული შემადგენელი ნაწილები ერთმანეთთან. So what do we know already? We know the structure in a biochemistry way. We know also that we need to mobilize it in a good way for dealing with pathology in a bioregulatory way. ასე რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ სტრუქტურის განსაზღვრა ბიოქიმიური თვალსაზრისით, უნდა მოხდეს მობილურობა და ამას ეფუძნება ბიორეგულაციური მიდგომით მკურნალობა. So you see, you have the D structure, and you can always show this D structure very easily. ეს არის გამოხატულია სახსრის სტრუქტურა, ნორმალური ხტილის სტრუქტურა. And every 3D structure has a certain stability in energy because it's always like my little frog. ნებისმიერ ასეთ სამგანზომილებიან სტრუქტურას უნდა ჰქონდეს გარკვეული სტაბილურობა, რაღაც გარკვეული ენერგიით უნდა მოხდეს მისი სტაბილიზაცია, როგორც მაგალითად ეს ბაყაყის სხეული არის სტაბილიზებული სამგანზომილებაში. If the structure is intact, the frog can jump. It's no problem. თუ ეს სტრუქტურა არის ნორმალურად სტაბილიზებული და მისი შემადგენელი ნაწილები ერთმანეთთან სწორად არის დაკავშირებული, ფუნქციაც იქნება შესაბამისად სწორი და ბაყაყი შეძლებს ხტუნაობას. But if you will tear your structure down, and if you are, for example, tearing something, you see that your structure will not jump anymore. მაგრამ თუ სტრუქტურა დაზიანებულია, თუ ის არ არის სტაბილიზებული, თუ მისი რაღაც ნაწილი არის ან მოგლეჯილი, ან მოწყვეტილი, ან დაზიანებული სხვა მხრივ, მაშინ ეს სტრუქტურა უკვე ფუნქციურადაც იქნება შეცვლილი და ვეღარ შეასრულებს იმ ფუნქციას, რაც უნდა შეასრულებინა. ანუ ბაყაყი ვერ ახტება ამ შემთხვევაში. So you see, as soon that you have wear down in your cartilage, it implements already secondary implications on the structure itself.
ასე რომ როგორც კი მოხდება ხტილის რაღაც განსაზღვრული ნაწილის ცვეთა დაზიანება, ეს უკვე მოახდენს ხტილის სტრუქტურაზე ზეგავლენას და გამოიხატება უკვე მეორეული ცვლილებები და დაზიანებები. And when I'm showing it also to my colleagues, I'm showing this by tensity figure. ასევე ჩემს კოლეგებს ვუჩვენებ ხოლმე ამ სტრუქტურას, რომელიც არის თენზეგრითი, ესე შეგვიძლია განსაზღვროთ როგორც დაძაბულობის და ინტეგრაციის კომბინაცია, ასე ვთქვათ, დაძაბვითი ინტეგრაცია. ხოლო ბიოინტეგრაციის აქედან გამომდინარე შეიძლება ვუწოდოთ დაძაბვითი ინტეგრაცია, დაძაბვითი მთლიანობა ბიოლოგიურ სისტემებში. So when we are considering the structure, those struts will be the collagen, that's the collagen. აი ასეთი სახით თუ გამოვხატავთ ამ სტრუქტურას, აი ეს ჯოხები, რომელზეც ხელი აქვს მოკიდებული, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ეს არის კოლაგენი. And this is the glucosamine sulfate and chondroitin sulfate. ხოლო აი ეს დრეკადი ძაფები კი არის გლუკოზამინები. The basic principle in those structures it's nutrition. If you will nourish it, you have to squeeze it, it comes back. ძირითადი პრინციპი ამ სტრუქტურის მთლიანობის შენარჩუნების არის კვება. როდესაც იგი კარგად არის ნაკვები, ასე ვთქვათ, მისი შეკუმშვისას, შეჭმუხნის შემდეგ ის უბრუნდება თავის საწყის მდგომარეობას. So you see there is a certain elasticity and nutrition, it's a compression and you can throw it, it will not break. ეს არის გამოხატული გარკვეული ელასტიურობა, სწორედ ამ კვების შედეგად იწვევს ამ სტრუქტურის ელასტიურობას და ჩვენ შეგვიძლია დავაგდოთ კიდეც იგი და იგი არ გაწყდება, არამედ ამ ელასტიურობას გამოხატავს. But if I would break a strut or if I would lesion the elastics, it will have not the same implication. მაგრამ თუ მისი ცალკეული ნაწილები იქნება დაზიანებული, ეს ელასტიური ძაფები, მაგალითად ნაწილი მათი იქნება დაზიანებული, მაშინ მთლიანად მისი სტრუქტურა, ასეთი ელასტიური სტრუქტურა დაირღვევა და ის ვეღარ მოახდენს, ასე ვთქვათ, ვეღარ იხტუნავებს დავარდნისას, არამედ დაიშლება. So you see that if you want to deal with a bioreactor way, you have really to take everything into account and that you can deal with it in a very evidence-based manner. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ ყველა მომენტს გავითვალისწინებთ, ყველა ფაქტორს გავითვალისწინებთ, რაც მონაწილეობს ამ დაზიანების გაჩენაში, ეს უკვე ნიშნავს მას, რომ მტკიცებულებებს ვიყენებთ და მტკიცებულებებზე დაყრდნობით ვიწყებთ ჩვენს მკურნალობას. Because those principles are known, it's in molecules and in cells, and we have studied them in molecular biology. ეს ყველაფერი ჩვენ დასწავლი გვაქვს, ეს არის იგივე პრინციპები, რასაც ემყარება მოლეკულები, უჯრედები და ეს პრინციპები ჩვენ დასწავლი გვაქვს მოლეკულურ ბიოლოგიაში. So every nutrition that you need is always by mobility. So the basic principle is also to keep your patient in movement. როგორც ვთქვი, ნუტრიცია კვება ემყარება მობილურობას, იმისთვის რომ მოხდეს ხტილისთვის საკვები ნივთიერებების მიწოდება, აუცილებლად უნდა მოვახდინოთ მოძრაობა, მობილურობის შენარჩუნება. That's why even in orthopedics, when we are doing surgery, we are creating 3D structures now in cells to put our cartilage back again. ორთოპედიულ ქირურგიაშიც, როდესაც ქმნით სამგანზომილებიან სტრუქტურებს, მათ ისეთ სახეს ვაძლევთ, რომ ხტილმა აღიდგინოს თავისი თავდაპირველი სახე. And we do see that each time that I'm talking to my colleagues, we are joining more and more together because bioregulation and biotensegrity and orthopedics, it's not different, it's all the same. და როდესაც ამ კოლეგებთან საუბრობ ორთოპედებთან, ხშირად ვახსენებ სწორედ ამ კონცეფციას, ეს ყველაფერი ერთმანეთთან არის დაკავშირებული: ბიორეგულაცია, ბიოდაძაბვითი მთლიანობა, ბიოორთოპედია, ეს ყველა ერთ და იგივე პრინციპებს ეფუძნება და ერთმანეთთან არის დაკავშირებული. So more and more we are adapting and implementing even what we are doing now or what we are doing in a bioregulatory way also in classical medicine or classical orthopedics. ეს ბიორეგულაციური მიდგომა ასეთ სახით შეგვიძლია გამოვიყენოთ კლასიკურ მედიცინაში, იგივე კლასიკურ ორთოპედიაში. So we have again our normal cartilage structure that we do know, and we do know that it's also a scaffold that we have to deal with. დავუბრუნდეთ ჩვენს ნორმალურ ხტილს, აქ წარმოდგენილია ნორმალური ხტილის სტრუქტურა, როგორც გითხარით.
And that scaffold we have to do and to deal with. You see here the normal cartilage. და როდესაც ესე იგი ხდება დაზიანება ნორმალური ხტილის, მისი განვითარება ხდება შემდეგი სახით. We have learned also that there is an early stage in osteoarthritis where we have fibrillations on our superficial layer. ადრეული სტადია ოსტეოართრიტის, როდესაც ხდება რაღაც გარკვეული, ასე ვთქვათ, მცირე ნაპრალების გაჩენა, პატარა დაზიანებების გაჩენა ხტილის ზედაპირულ შრეში, ფენაში. And you do see that in the later phase, and you have a wear down of your cartilage, and you will have a growing in of your vascularization. და მოგვიანებით სტადიაზე უკვე ჩდება ღრმა ნაპრალების გაჩენა, მთლიანად ხდება ხტილის გარკვეული ნაწილების ცვეთა და ღრმა დაზიანება და მოდის ვასკულარიზაცია. You see also bone reactions getting in, and that's your worsening of your cartilage. და აქ უკვე ჩაერთვება რეაქციები ძვლოვანი ქსოვილის მხრიდან და ეს მეორეული რეაქციები კიდევ უფრო ამძიმებს და აუარესებს ხტილის დაზიანებას. So when we are looking to the disease process, we do know that first of all it's the synovium who is very important, and afterwards it will have a wear down because nutrition is going down. ასე რომ თუ ესე ეტაპობრივად შევხედავთ ამ პროცესის განვითარებას, ნახავთ რომ პირველად იწყება სინოვიური სითხის დაზიანებით, რომლის შემადგენლობა იცვლება და ვეღარ ასრულებს სინოვიური სითხე იმ ფუნქციას, რაც უნდა შეესრულებინა ხტილისთვის. And so the longer that your pathology is being there, the more that you have your side effects and the more that your cartilage will break down and you will have your osteophytes gradually growing. და რაც უფრო ღრმად წავა ეს პროცესი, მით უფრო მეტად განვითარდება მეორეული გვერდითი ეფექტები, მით უფრო მეტად დაზიანდება ხტილი, მით უფრო ღრმა იქნება მისი დაზიანება. So when we are looking to this, we do know already what we have seen from normal healthy cartilage and damaged cartilage. კიდევ ერთხელ თუ შევხედავთ, ესე შევადარებთ ერთმანეთს ჯამთელ ხტილს და დაზიანებულ ხტილს. And so in bioreactive medicine, the most important thing is how can we stop this process? ძირითადი კითხვა, რაც ისმის ბიორეგულაციური მედიცინის მიდგომით, არის ის თუ როგორ შევაჩეროთ ეს პროცესი. So this process is very important because you have to deal in an immunological way. ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესის შეჩერება და ამას უნდა მივუდგეთ იმუნოლოგიური კუთხით. And when you're dealing in an immunological way, that's the key role in osteoarthritis. You have to deal with the inflammation. ხოლო როდესაც იმუნოლოგიური თვალსაზრისით ვუდგებით ოსტეოართროზის განვითარების პროცესს, პირველ რიგში უნდა ვისაუბროთ ანთებით პროცესზე. Because if your joint is warming up, you do know that you have an inflammation, and you do know that your immune factors are kicking in. როგორც თქვით, თუ სახსარი არის გაცხელებული, გახურებული, ვიცით რომ აქ დაიწყო ანთების პროცესი და წამოვიდა იმუნოლოგიური ფაქტორების აქტივაცია. Because we also do know that the temperature is also aggravating and attracting the interleukins. Interleukins. The integrity. Interleukins. Okay. ასევე ვიცით რომ ამ ტემპერატურით გამოწვეულია ინტერლეიკინების მოზიდვაც. So when we are looking to this, again a slide of normal cartilage, we do know that it's very smooth and that there is no any problem. კიდევ ერთხელ შევადაროთ ჯანსაღი ხტილი, რომელიც არის ასეთი ერთგვაროვანი ზედაპირის მქონე, დაუზიანებელი. And we do see that on the slide and under the beneath, we see that the cartilage is swollen, and that's due to the inflammation. ხოლო მეორე სლაიდზე ვხედავთ რომ ხტილი არის შეშუპებული და რაც ეს შეშუპება არის ანთების შედეგი. It's very important that you see the tears kicking in, that you see that tears are appearing. ხდება მასში დაზიანებები, გაგხევები, გაცვეთა, წითელი რგოლით არის შემოსაზღვრული ერთ-ერთი ესეთი ღრმა ნაპრალი გაჩენილი სახსრის ზედაპირში, ხტილის ზედაპირში. You see the swelling and the edema of the cartilage, and on MRI you see it on T2 in a white color.
და ამასთან ერთად ადგილი აქვს შეშუპებას და მაგნიტურ რეზონანსულ კვლევაზე თეორიულ რეჟიმში გამოკვლევის დროს ეს ხდება როგორც ჩანს როგორც სითეთრეები ხრტილის სისქეში. And you do also see that you have a vascularization which is growing in that you don't have in a normal cartilage. და ასევე ხედავთ რომ შემოვიდა უკვე ვასკულარიზაცია, გამოჩნდა სისხლძარღვები ხრტილის სისქეში, რაც წითელი ისრებით არის მითითებული. ეს სისხლძარღვები ნორმალურ ხრტილში არ აღინიშნებოდა. And that's the new concept in a treatment because first of all in the old or classical treatments we don't deal with the vascularization. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რაც მნიშვნელოვან როლს ასრულებს ბიორეგულაციური მკურნალობის მიდგომაში. ჩვენ კლასიკური მიდგომით ამ ვასკულარიზაციის მომენტს არ ვითვალისწინებდით ხრტილის მკურნალობისას. I don't need it because it will aggravate and it will worsen my pathology. So I have also to deal in that way, what we didn't do in the classical way. არა და ეს ვასკულარიზაცია აუარესებს და ამძიმებს საწყის პათოლოგიას, ამიტომ არის საჭირო მასთან გამკლავებაც. So if you want to have a very good cartilage implementing and bone remodeling, bone remodeling is inducing osteoarthritis also. ასევე მნიშვნელობა აქვს ძვლის რემოდელირებას, რომელიც ხდება ხრტილის დაზიანების შედეგად და თავისთავად ეს ძვლის რემოდელირება აუარესებს ოსტეოართრიტის მიმდინარეობას. So when we are looking to the exacerbations of joint damage, you do see cartilage growth, osteophytes, cysts and bone. So we don't need that. გამწვავებების დროს ოსტეოართრიტის ხდება ხრტილის დაზიანება, ოსტეოფიტების განვითარება, ცისტური ჩანართების განვითარება ძვლის სისქეში, რასაც უნდა ვებრძოლოთ, რაც არის დაავადების გამოხატულებები და არ გვჭირდება, რა თქმა უნდა. So I have to work with the really aspect of the inflammation, and we do know that interleukin-1 is the key role in osteoarthritis. ანუ უნდა ვებრძოლოთ ანთებას ამ სიტუაციაში და ჩვენ ვიცით რომ ინტერლეიკინ-1 არის საკვანძო ფაქტორი ოსტეოართრიტული ანთების განვითარების პროცესში. So the key factor of interleukin, it's always by a certain signal that can be everything possible, and it's giving a signal to my chondrocyte and synergiocyte. ინტერლეიკინ-1-ის როლი იმაში გამოიხატება, რომ გარკვეულ სიგნალს აწვდის უჯრედებს, ამ შემთხვევაში ქონდროციტს და სინოვიოციტს. And therefore we have a release of interleukin-1 who has a positive feedback and is making more receptors to the chondrocyte. და ხდება ინტერლეიკინ-1-ის გამოყოფა ამ უჯრედების მიერ, რაც შემდეგ პოზიტიური უკავშირის შედეგად იწვევს მეტი რეცეპტორების გაჩენას. Due to that fact, you have even a positive feedback and you have matrix metalloproteinases who are released. ამ პოზიტიური უკავშირის შედეგად გამოიყოფა კიდევ სხვა ნივთიერებები, მატრიცული Matrix მეტალოპროტეინაზები, MMP. Yes, and those matrix proteinases will break down the structure that you are seeing. და ეს მატრიცული პროტეინაზები სწორედ აზიანებენ და შლიან იმ სტრუქტურას, რომელიც ჩვენ განვიხილეთ, რომელიც იყო ხრტილის სტაბილური სტრუქტურა. So you see you have a catabolic effect. ანუ კატაბოლურ ეფექტს აქვს ადგილი. Not only that, but due to the fact that nitrous oxygen is augmenting and also your wearing and your resistance. გარდა ამისა, ხდება კიდევ აზოტის ოქსიდის NO-ს გაძლიერებული გამოყოფა, რაც კიდევ უფრო აქვეითებს ხრტილის რეზისტენტობას ამ დაზიანების მიმართ. You get an apoptosis and you get cell death and you have also an inhibition of tumor growth factor beta. რის შედეგადაც ხდება უჯრედების ყდომა აპოპტოზის სახით. გარდა ამისა, გამოიყოფა სიმსივნისის ფაქტორი ბეტა. So you see that your anabolism is also lowering. რაც ასევე აპოპტოზით მთავრდება უჯრედების, ასე რომ კატაბოლიზმის გაძლიერებასთან ერთად პარალელურად ადგილი აქვს ანაბოლური პროცესების შეფერხებას, ინჰიბიციას. So again in bioregulation it's very important to deal with everything in the beginning, not at the end.
you deal with the pathology on interleukin level and not at the end. და ეს არის სწორედ ის საწყისი ეტაპი პროცესისა, რომლის დროსაც უნდა ჩაერიოს ბიორეგულაცია. როგორც გითხარით, ბიორეგულაცია უნდა ჩაერიოს პროცესის ადრეულ სტადიაზე და არა მოგვიანებით, როცა უკვე ყველა შედეგი გამოხატული იქნება. ჩარევა უნდა მოხდეს სწორედ აი ამ ინტერლეიკინების გამოყოფის სტადიაზე. So we do know that this pathophysiology is very common, we do know it, and we do know that interleukin 1 and TNF-alpha are the most important roles. ეს ვიცით ჩვენ შესწავლილი გვაქვს რომ ეს პროცესი მიმდინარეობს ანთების დროს და რომ განსაკუთრებული როლი მათ ამ პროცესში აქვს ინტერლეიკინ 1 და TNF-alpha, სიმსივნის ნეკროზულ ფაქტორ ალფას. Because they are playing a key role in the inhibition of collagen synthesis and aggregan synthesis. ეს ნიუტრიენტები მნიშვნელოვან როლს ასრულებენ კოლაგენის სინთეზის და მეტალოპროტეინაზების მეტაბოლიზმში. So if we want to really deal with it, also to deal with the traumatological and inflammatory role. და თუ ესე იგი ამ ინტერლეიკინებზე ბიზონეზე ჩარევით, ვახდენთ მათი ანთებით რეაქციაში და ტრავმულ პროცესებში მათი როლის მოდიფიკაციას. So we do know already in bioregulation, in immune modulation, we have to deal with the interleukins and we have to deal with the edema and we have to deal with the mobility. ასე რომ ჩვენი სამიზნეები, ასე ვთქვათ, რაზეც მოქმედებს, ეს არის ინტერლეიკინები, არის შეშუპება, არის სახსრის მობილურობა. And also with the vascularization or neovascularization into the joint. და ასევე ვასკულარიზაცია, ის პათოლოგიური ვასკულარიზაცია, რომელიც ჩნდება ხრტილში. So when we are going further along with all this, we do know that we have also our tumor growth factor beta who was inhibited. ჩვენ როგორც ვახსენეთ TGF ბეტას, სიმსივნის დისფაქტორი ბეტას გამოყოფაც ხდება. So, and tumor growth factor beta was responsible for creating the production of extracellular matrix. So for my matrix who is there. ხოლო ეს TGF ბეტა იყო პასუხისმგებელი ძირითადი ექსტრაცელულური უჯრედგარე მატრიქსის წარმოქმნაზე. So if this is inhibited, we have also a wearing off of our cartilage. თუ მოხდება TGF ბეტას ინჰიბიცია, შესაბამისად მოხდება AM სტრუქტურის წარმოქმნობის ინჰიბიციაც და შედეგად მოხდება ხრტილის წვეთა. Tumor growth factor beta has different roles. You can read them here. TGF ბეტას როლი სხვადასხვა ფუნქციას ასრულებს. ამ სლაიდზე არის ეს ნაჩვენები. And we do see that the action of tumor growth factor beta is also compartmentalized. და ასევე შეგვიძლია ვთქვათ, რომ TGF ბეტას მოქმედება არის დანაწევრებული სხვადასხვა სტრუქტურაში, სხვადასხვა როლს ასრულებს. And what we do see is that it gives a fibrosis in my synovial membrane, so I also have immediately the impact on the nutrition of my cartilage. კერძოდ, სინოვიურ სითხეში იგი იწვევს ფიბროს, რასაც რა თქმა უნდა ექნება გავლენა ხრტილისთვის ნუტრიენტების მიწოდებაზე, ხრტილის კლებაზე. So it will always already worsen again my scenario. It already will worsen the osteoarthrosis. და ეს რა თქმა უნდა ხრტილის დაზიანების სცენარს გააუარესებს და ოსტეოართროზის მიმდინარეობას გააუარესებს. Good. Tumor necrosing factor, TNF-alpha, we do know that it's playing a key role. I will go a little bit further on this. სიმსივნის ნეკროზის ფაქტორი, TNF-ი, ვიცით ასევე რომ საკვანძო როლს ასრულებს. And the best thing to do is that we are dealing with this and lowering it, and that we can do in an immunological way. აქ ნაჩვენებია დესტრუქციული ეფექტები ამ TNF-alpha-ში, რომლის შემცირება შეგვიძლია იმუნოლოგიური გზით. Because you see that if we can deal with TNF-alpha, we have also reduction in bone resorption and bone erosion. როგორც ხედავთ ამ სქემიდან TNF-alpha შემცირებას თუ შევძლებთ, ამ გზით შევამცირებთ ძვლის რეზორბციას და ძვლის ეროზიას. Pain and joint swelling, and as such you will have also joint space narrowing. If you can deal with it, you will have a better joint. და მათ შედეგებს, რომელიც არის ტკივილი, სახსრის შეშუპება და სასახსრე ნაპრალის შევიწროება,
თუ რა თქმა უნდა ამ ეფექტების შემცირებას შევძლებთ, კლინიკურად უკეთესი სურათი გვექნება, გაუმჯობესება გვექნება. So we will try to lower down the TNF alpha. We can do that by really blocking it. TNF alpha-ს შემცირება შეგვიძლია მისი პირდაპირი დაბლოკვის გზით. And so what can we offer our patients as treatment in case of joint complaints? ანუ რა შეიძლება შევთავაზოთ პაციენტებს მკურნალობის რა გზების, ახსრების პრობლემების შემთხვევაში. And now I'm working with Tramil and Zeal in osteoarthritis, and we had a really random clinical trial on that fact. დღესდღეობით სახსრების პრობლემების დროს ჩვენ მე მუშაობ ტრაუმელით და ზელით და რანდომიზებული კვლევითაც არის შესწავლილი მათი ეფექტი და დადასტურებულია. And we had patients infiltrated with Tramil, Zeal joined together in combination. It's called the Mozart study. კერძოდ ეს არის მოცარტი, კვლევა, ეგრეთ წოდებული მოცარტი, რომლის დროსაც ხდებოდა სახსრის ინფილტრაცია ტრაუმელით და ზელით კომბინაციაში. So when we are doing those therapies, it's a meta-analysis, and we are doing it for the knee. We have done it for the knee. ნაჩვენებია მეტა-ანალიზი გარკვეული კვლევების. Sorry? Yeah. Okay. Sorry. მეტა-ანალიზის შედეგებია ნაჩვენები ამ კვლევებისას მუხლის სახსრებთან დაკავშირებით ჩატარებული. So you see, we can do a lot of things with that, but I will get to the study itself. მაშინ გადავალ პირდაპირ კვლევის შედეგებზე. And in spite of the benefits, unfortunately, the persons are not doing the intra-articular therapy for osteoarthrosis. მიუხედავად ინტრაარტიკულარული თერაპიის სარგებლობისა, ხშირად პაციენტები მას არ იკეთებენ. So you have a treatment strategy, so you deal with your origin and not with the symptoms. მკურნალობის სტრატეგია არის ის, რომ როგორც თქვით, მიზეზს ვებრძვით პათოლოგიის და არა მის სიმპტომებს. So when we're dealing with a treatment strategy, I'm putting biopuncture or bioregulation really up front. და სწორედ როდესაც სტრატეგია არის მიზეზის მკურნალობა, იმ დროს ბიოპუნქტურა და ბიორეგულაცია მოდის წინა პლანზე. So Tramil ingredients and Zeal ingredients, we do know them. ამ სლაიდზე ჩამოთვლილი იყო ტრაუმელის და ცელის კომპონენტები, რომლებიც ჩვენთვის ნაცნობია, მათი შემადგენლობა. Basic principle is now that we know how to deal with osteoarthritis and which are the pathophysiological points of it, we can go a little bit faster. ბიოპუნქტურული მკურნალობა, ოსტეოართრიტის შეგვიძლია ახლა უფრო დაწვრილებით განვიხილოთ. Because my Tramil will deal with the inflammatory side and my Zeal will deal with the neovascularization. ესე იგი ტრაუმელი არის პასუხისმგებელი ანთებითი ასპექტის მკურნალობაზე, ხოლო ზელის სამიზნე არის ნეოვასკულარიზაცია. So you do see that I have a multimodal mode of action and that I can work in different strategies. ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ გვაქვს მოქმედების მულტიმოდალური მოდელი, მრავალგანზომილებიანი, და ამ სტრატეგიით შეგვიძლია სხვადასხვა ასპექტს დავუპირისპირდეთ დაზიანების. Like I said, the Mozart study, I will go a little bit on this superficial because we do know that we have all the infiltration techniques. აი ეს არის სწორედ ის მოცარტ კვლევა, რომლის შესახებაც გითხარით, ინფილტრაციული ტექნიკა გამოიყენება სახსრის ტრაუმელით და ცელით. It's a study that we did already as for clinical trial with one infiltration first week, then 1 week later the second, 1 week later the third, and then we had an evaluation after 3 months. ესე იგი სამი ინექცია ხდებოდა სახსრში და ერთი კვირის შუალედით, პირველ, მერვე და მე-15 დღეს და შემდეგ 3 თვის განმავლობაში ხდებოდა დაკვირვება. So we did it as for the other viscosupplementation, the same principle, but the good thing in this study we had a washout for placebo effect, excluding so much more the placebo effect. ისეთივე სახით ხდებოდა, როგორც ვისკოზური დანამატების შეყვანა სახსრში, დადებითი მხარე კვლევისა ის იყო, რომ გამორეცხვის პერიოდი უწყობდა წინ ამ მკურნალობის დაწყებას, ანუ გათავისუფლება მანამდე დამკურნალები ყველა მედიკამენტის ეფექტისაგან.
Like in clinical papers and like in classical papers, we are doing the WOMAC evaluation for having our results. ტკივილის შეფასება ხდებოდა WOMAC სკალით, როგორც ყველა ანალოგიურ კლინიკურ კვლევაში ხდება. I will spare you all the other sides of the study itself. I will give you the results. ახლა დეტალურად დანარჩენი კვლევის შესახებ დეტალებს გამოვტოვებ, საბოლოო შედეგს მოგახსენებთ მხოლოდ. We had some inclusion criteria, very important because corticosteroids were included and obesity was excluded. ნუ ხას გავსამ რომ 38-ზე მეტი სხეულის მასის მქონე პირები იყვნენ გამორიცხული, კორტიკოსტეროიდებით მკურნალობა იყო გამორიცხული და იყო ასეთი რამდენიმე გამორიცხვის კრიტერიუმი ამ კვლევაში ჩასართვალად. So we had really rescue analgesia who was used per industry guidelines. აცეტამინოფენი გამოიყენებოდა მხოლოდ სამაშველო ტკივილგამაყუჩებელი მედიკამენტის სახით კვლევის მიმდინარეობის პროცესში. But we will see in the results that the people had less rescue medication needed. მაგრამ კვლევის შედეგად გამოჩნდა, რომ ტრაუმელცელით დამკურნალ პაციენტებში სამაშველო მედიკამენტის საჭიროებამ დაიკლო. So our results, the pain scale you do know, the products very important. When I'm infiltrating into a joint, I give Tramil Enzil into the joint. ნუ როგორც გითხარით, ვიყენებდით სახსრაშიდა ინექციისთვის ტრაუმელს და ზელს კომბინაციაში. For me, the most important thing is that I do not give an anesthetic because a joint has no nerve endings. You don't need an anesthetic into the joint. საანესთეზიო საშუალებას არ ვუმატებდით, ვინაიდან სახსრაში თვითონ ტკივილის რეცეპტორები არ არის და ნერვული დაბოლოებები და ამიტომ ანესთეტიკის გამოყენების საჭიროება არ არის. The placebo was with saline, so you can have a good idea. It's the same color, it's the same consistence. პლაცებოს ჯგუფში შესაძლებლად გამოიყენებოდა ფიზიოლოგიური ხსნარი, იგივე შესახედაობის ვიზუალურად. It was a standard injection protocol, like I already said. სტანდარტული საინექციო პროტოკოლით ხდებოდა ინექცია. And so we will have an evaluation of the population itself, and it's well balanced. ნუ აქ არის ჯგუფების მახასიათებლები, დემოგრაფიული და სხვა მახასიათებლები, ნაჩვენები და შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ კარგად იყო დაბალანსებული სამკურნალო ჯგუფი და საკონტროლო ჯგუფი ერთმანეთთან შემადგენლობის მხრივ. The most important thing is you had a pain reduction, and your pain is slowing down. ყველაზე მნიშვნელოვანი შედეგი იყო ტკივილის შემცირება. ტკივილი შემცირდა. So you see that your pain is less. Why? Because your inflammation is getting less, so you have less inflammatory factors. ტკივილი შემცირდა რატომ? იმიტომ რომ ანთება შემცირდა, ანთების ფაქტორები შემცირდა და შესაბამისად მისი გამოვლინება ტკივილით შემცირდა. And due to the fact that you have less inflammation, you have less swelling, and if you have less swelling, you have a better mobility. If you have a better mobility, you have a better improvement and less pain. ანუ ასეთი ჯაჭვია, ასე ვთქვათ, მოვლენებისა, ანთების შემცირების შედეგად შემცირდა შეშუპება, შეშუპების შემცირების შედეგად შემცირდა გაუმჯობესება და მობილურობა, მობილურობის გაუმჯობესება მოახდინა სახსრის მდგომარეობის გაუმჯობესება. So you do see that if you have relief in pain reduction, it's rather important. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტკივილის შემცირების ეფექტი. And we do see that also the walking distance is improving. ასევე შემდეგი ეფექტი იყო სიარულის მანძილის გაუმჯობესება, სიარულით დაფარული მანძილის გაუმჯობესება დამკურნალ პაციენტებში. So when we are doing this, you see also that the rescue analgesia is less. როგორც თქვით, სამაშველო მედიკამენტების ანალგეტიკების საჭიროება იკლო ტრაუმალზელით დამკურნალ ჯგუფში. So you see that you have a treatment option in a bilateral way. ასე რომ როგორც ხედავთ, არსებობს ეს მკურნალობის არჩევანი, ბიორეგულაციური მკურნალობის ჩატარება ამ პაციენტებში. For me, it's a very safe treatment. It has no less side effects. ძალიან უსაფრთხოა ეს მკურნალობა, პრაქტიკულად არ გააჩნია სერიოზული გვერდითი ეფექტები. I'm using it already for years, and it's giving me a very satisfying results. წლებია უკვე ვიყენებ ამ მკურნალობას და შედეგები მაქვს ძალიან დამაკმაყოფილებელი. And we have the patients with effect size for pain, and we do see that if you are giving that treatment, it's also an improvement.
სტატისტიკური შეფასებით ჯამური ეფექტი ტკივილის შემცირების თვალსაზრისით არის კარგი ამ მკურნალობის შედეგად. So when you're dealing with osteoarthritis, you have a very good opportunity with those two products joined together. და ოსტეოართრიტის მკურნალობაში ვიმეორებ, რომ ამ ორი პროდუქტის კომბინირებული გამოყენებით სასახლეში და ინjekციებისთვის ძალიან კარგი შედეგი შეიძლება მივიღოთ. It's well tolerated and it's very good used and there's no infections with it. კარგი ამტანობით ხასიათდება, კარგად იტანენ მას პაციენტები, ინფექციის რისკი არის მინიმალური. And due to the fact that I can use it also in different manners, or I can also give it in creams, so for me it's very good. სხვადასხვა სახით შეიძლება მედიკამენტების გამოყენება, შეიძლება მალაბოს კრემის სახითაც მათი გამოყენება და ამიტომ ძალიან პრაქტიკული მოსახერხებელი წამლებია. So when I'm looking at this, Tramil and Zeal is for me very good as a treatment option, and it gives me a very good result. ჩემთვის პირადად ჩემს პრაქტიკაში ძალიან კარგი არჩევანია ტრაუმერის და ზელის მკურნალობა და ძალიან კარგ შედეგებს მაძლევს. And we have enough references to show, and we have enough IDs for that. საკმაოდ ბევრი ლიტერატურული წყაროა ჩამოთვლილი იყო რამდენიმე სლაიდზე მიყოლებით, რომლებიც ადასტურებს. This is just for the osteoarthritis. Now I will go a little bit further and I will go for the clinical cases. I don't know if there is any question about osteoarthritis. ეს რაც შეეხებოდა ზოგადად ოსტეოართროზს. შემდეგი ნაწილი ჩემი პრეზენტაციის არის კლინიკური